და მაგათი დახმარება ერთმანეთ დაგვჭირდება. Superliga და სპორტის სამინისტრო ვეტერან კალათბურთელთა მხარდასაჭერ აქციას იწყებენ. საერთო გადაწყვეტილებით საკალათბურთო Superliga-ის მატჩებზე დასასრები ბილეთების გაყიდვიდან შემოსული თანხა მთლიანად მოხმარდება ვეტერან კალათბურთელთა ფონდს. ასევე გამართება სხვადასხვა აქციები, რაც ხელს შეუწყობს ბილეთების რეალიზაციას და ზოგადად კალათბურთის პოპულარიზაციას. სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა სამინისტრო ყოველ ტურზე გარკვეული რაოდენობის ბილეთებს შეიძინეს. ასევე გადაწყვეტილია, რომ ანალოგიურად მოქმედებენ სხვადასხვა სამინისტროებიც. Malum. Olamda.